წელქი ბურთი, ციფრი 2. იყო ერთი მოუსვენარი ბურთი, რომელსაც ხტუნვა უყვარდა. დედა სულ აფრთხილებდა: ნუ ხტუნავ, ფრთხილად იარე, მიწაზე იგორე. მაგრამ ბურთი მაინც არ ისვენებდა. დედა თვალს მიეფარებოდა თუ არა, ბურთი იწყებდა ხტუნვას. ახტებოდა ბუჩქებს, ხეებს, ღობეებს, ავტოფარეხებს. ერთ მზიან დღეს დედამ ისევ დაარიგა შვილი. შემდეგ მიეფარა თვალს თუ არა, ბურთი გამოექანა. ახტა, დახტა და უეცრად წინ მახალ ღობესთან გაჩერდა. უკან დაიხია, გამოექანა და ღობის შუა ნაწილს მისწვდა. ახლა უფრო მოემზადა ცელქი ბურთი, უკან დაიხია, მთელი ძალა მოიკრიბა, გამოექანა და ბუხ! ხმაურმა არე-მარე გააყრუა. ვაი, ვაი, გამიშვი, აქვითინდა ბურთი, რომელიც ღობის თავს გაეხეთქა და ზედ დაკიდებულიყო. გაიწელა, გაიწელა, კიდევ გაიწელა, ბევრი იწვალა და უეცრად ძირს დაეცა. ჯერ განძრევა გაუჭირდა. მერე დიდი წვალებით თავი ასწია და ძლივს გასრიალდა. ბურთის ნახეთქი კუდივით უკან გაჰყვა. ახლა უფრო მაღლა ასწია თავი და კუდის სრიალით სახლამდე მიაღწია. ეზოში დედა შეეგება, რომელმაც გულში ჩაიკრა ატირებული შვილი და დაამშვიდა. მეორე დღეს დედამ ასწავლა ბურთს როგორ ეხოხა, გადაადგილება გამარტივებოდა. ბურთმა ხოხვა მალე ისწავლა და ყოველ დილით კუდის კლაკნითა და ხოხვით ამაყად შემოივლიდა ხოლმე მიდამოს. ასე გადაიქცა ცელქი ბურთი ორიანად.